მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, ეთერშია გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც წარუძღვები მე ნიკოლოზ ჟავანაძე. სამწუხაროდ ძალიან მძიმედ ვითარდება ქვეყანაში პროცესები და ყველა სფეროში არის გარკვეული სტაგნაცია, მაგრამ ის, რაც ახლა აი ამ დღეებში განხორციელდა, ეს არ ხდებოდა სააკაშვილის პერიოდშიც კი. ეს არ ხდება შუა აზიის ისეთ ქვეყნებში, სადაც დემოკრატიის ხარისხი ნულს უტოლდება. არ ხდებოდა, მე მგონი, 27 წელსაც კი. თამამად შემიძლია იმის თქმა, რომ დაიწყო აქტიური კამპანია ადვოკატთა კორპუსის წინააღმდეგ. და ამის საფუძველი არის და ამის საწინდარი არის ის, რაც განახორციელა პროკურატურამ ადვოკატ რამიშვილთან დაკავშირებით. თავიდანვე მოდი შევთანხმდით და ვთქვათ, ახლა იმაზე არ არის ლაპარაკი, ვის მოსწონს რამიშვილი, ვის არ მოსწონს. აქ რამიშვილზე არ არის საუბარი, ამ კონკრეტულ ადვოკატზე. თავად ის ფაქტი, რაც განხორციელდა, როდესაც ადვოკატის ტელეფონის ნომერთან ტელეფონი ამოღებული იქნა, დათვალიერებული იქნა და უამრავი კონფიდენციალური ინფორმაცია, რომელსაც შეიცავ ჩვენი ტელეფონები, ხო, ეს ფაქტიურად ხელმისაწვდომი გახდა პროკურატურისათვის, დაირღვა ის ძირითადი პრინციპი, რომელთაც ჩვენ სარგებლობთ ადვოკატები, ანუ ის, რომ ჩვენი კონფიდენციალობა, ჩვენი პირადი თავისუფლება, როდესაც ჩვენ ვირჩევ სტრატეგიას, როგორ უნდა ვიმოქმედოთ, საერთაშორისო ადგილობრივი კანონმდებლობით დაცულია ის, რომ ჩვენ წყაროს დასახელების უფლება არა გვაქვს, რომ ჩვენი სტრატეგია გვაქვს და იმითი, რაც მათ განახორციელეს, ფაქტიურად უამრავ ადამიანს შეუქმნეს პრობლემა. იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, როდესაც ადვოკატის შენ ტელეფონს ამოწმებ და ინფორმაციაზე წტომა გაქვს, იქ ერთი კონკრეტული საქმეზე კი არ არის რაღაც ინფორმაცია, ეგ არის უამრავ საქმეზე. შეიძლება ის ადვოკატი ძებნილებთან რაღაცა კონტაქტზე იყო, ან ისეთად რაღაც ნივთიერ მტკიცებულებები იყოს, რომელიც არ უნდა გამჟღავდეს მხარეს, თქვას მას. ეს იმას ნიშნავს, კიდე ერთხელ მეორებ, სასულიერო პირებს დაუყენონ ჟუჩოკები და მოახდინონ, ესე იგი, წნომა, ვინ რა აღსარებას იბარებს. ან ჟურნალისტებს დაუყენონ მაგალითად რაღაცა გარკვეულ სათვალთვალო კამერები და რა ინფორმაციები აქვს, საიდან იღებენ. და ეს რახან, ეს პრეცედენტი მოხდა, შეიძლება ხვალ კიდე სხვა ადვოკატებსაც იგივე პრობლემები შექმნას. და თუ ეს ფეხქვეშიც და გათელილი ადვოკატის უფლებები, ეს ადვოკატებისთვის კი არ იქნება პრობლემა, თითეული მოქალაქისთვის იქნება პრობლემა. იმიტომ რომ თითეულ სისხლის სამოქალაქო საქმეზე ვერ განხორციელდება სრულყოფილი დაცვა, ადვოკატები თვითონ დასაცავები ვიქნებით უკვე, და როდესაც ადვოკატს თვითონ დასაცავი აქვს თავი, მას ხვისი უფლებები გა როგორ უნდა დაიცვას, მაინტერესებს. და ეს არის ძალიან საშინელი, საშიში ტენდენცია, რომელიც განახორციელა იმ შოთაძის პროკურატურამ, რომელიც შოთაძეს გახდათ ფინანსური პოლიციის ერთ-ერთი ხელმძღვანელი და ყველაზე დიდი ზეწოლა და ყველაზე დიდი რეპრესიები სწორედ ფინანსური პოლიციიდან მოდიოდა, კარგად გახსოვთ ალბათ. და დღეს ეს ადამიანი, ალბათ ეს ხელისუფლება ვერ ხვდება, ყველაზე დიდ ნახს უდებს სწორედ არჩევნების წინ ამ ხელისუფლებას. ეხლა მე არ ვიცი, ეს მიზანმიმართულად კეთდება ადვოკატების დასაშინებლად თუ ამ ხელისუფლების ასაფეთქებლად. საერთოდ ქართულ ოცნებას ჭკუით ვერაფერს ვერ გაუგებ, ანუ რაში უმომნიპანიათო, რა თქმა უნდა, ამ ხელისუფლებასაც რა ვიცი, მე ვერ გაუგებ. და ამიტომ დღეს, როდესაც ჩვენ მაგალითად ჰქონდა გარკვეული ადვოკატებს, რიგა ადვოკატებს ჰქონდა გარკვეული აქცია, შევიტანეთ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიაში წერილი, რათა ევროპელებს მივაწოდოთ ინფორმაცია, რა ხდება ქვეყანაში, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებას მხოლოდ ევროპელების ესმის და მხოლოდ მათთვის წამალი ეს არის და შეიძლება რაღაცა გარკვეული ზემოქმედება მათ მოახდინონ ჩვენ ხელისუფლებაზე, დავიწყეთ უკვე მუშაობა იქითკენ, რომ როგორმე შევაჩეროთ ის რეპრესიები, რომელიც დაიწყო უკვე საქართველოს ადვოკატთა კორპუსის წინააღმდეგ. და კიდე ერთხელ ვიმეორებ, ეს არ არის კონკრეტული ერთი ადვოკატის მხარდაჭერა, ეს არის თითეული ადვოკატის მხარდაჭერა. და თითეული ადვოკატის მხარდაჭერა კიდე ნიშნავს საქართველოს თითეული მოქალაქის მხარდაჭერას, იმიტომ რომ თუ ადვოკატები დაშინებული იქნებიან და რეპრესირებული იქნებიან, ჩათვალეთო, ნებისმიერი ადამიანი დაუცველი იქნება. ჩვენ დღეს ყავს აქ სტუდიაში ადვოკატები, ძალიან ისეთი საპატივცემულო ადვოკატები, რომლებიც ებულობდნენ დღევანდელ აი ამ აქტივობაში მონაწილეობას და ისინიც აქტიურად გამოდიან აი ამ რეპრესიული მანქანის ჩართვის წინააღმდეგ. ჩვენი სტუმრები გახლავთ ირმა ბრელიძე, მოგესალმებით ქალბატონო ირმა, ქალბატონი ანა ჟღენტი და ჩვენი სტუმარი გახლავთ საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის ყოფილი ხელმძღვანელი ბატონი ზაზა ხატიაშვილი, რომელთან ერთად მინდა რომ განვიხილო ეს თემა და მე მინდა რომ ჩვენ გავხსნათ ზაზა ეს თემა. თქვენ აი როგორ შეაფასებდით აი ამ ქმედებას, რაც განხორციელდა პროკურატურის მხრიდან,
და აი რა მიზანს ემსახურებოდა ეს და რა გეგმები არის, რა შორს მიმავალი გეგმები შეიძლება იყოს აი ამ ყველაფერში, როდესაც ჩვენ ვიხილეთ, რომ პროკურატურამ სასამართლოს განჩინებით აი ეს მიიღო უფლება, რომ ფაქტიურად სულში ხელები გვიფათურობს და შეგვიზღუდოს ჩვენ მუშაობა ყველა მხრივ. მე მინდა ჩემს მეგობრებს მოგესალმოთ, ჩემთვის ძალიან საპატივსაცემო ადამიანები ვწანდებით და თვითოული თქვენ თაღანი ჩემთან ერთად, როცა ჩვენ გვიჭირდა სააკაშვილის რეჟიმის დროს და როცაც დაგვდევდნენ ჯოხებით, ერთად ვიდექით და ვიცავდით ადვოკატის ინსტიტუტს. მე მაშინ მოახერხე ამ კოლექტივის ერთმუშად შეკრა, მე მაშინ მოახერხე, რომ რეპრესიები შემეჩერებინა, მე მაშინ მოახერხე, რომ თვითოული ადვოკატი ყოფილიყო დაცული და თვითოულ ადვოკატს ელემენტარულად თმარო უვარდებოდა თავიდან, ის ვიცოდი, და გენერალურ პროკურატურას ვახდევინებდი ბოდიშს. იმ დონეზე იყო ადვოკატის ინსტიტუტი დაცული. უკვე სააკაშვილის რეჟიმის ბოლო წლებში, როდესაც 150 ადვოკატი იყო გამოკეტილი ციხეში და მე რამოდენიმე შიმშილობის აქცია ჩავატარე ბრიუსელში, მაშინ უჩივლე სააკაშვილს პერსონალ ნონ გრატა ცნობაზე, მერაბიშვილს, ადეიშვილს და კუბლაშვილს, ეს კორპუს მაიცის, დაიწყო მოსმენები ევროკავშირში, ბარუზოდან წერილი მივიღე და მაშინ რეჟიმმა უკან დაიხია და თქვა, რომ ჩვენ ადვოკატებს აღარ დავიბარებთ და აღარ გამოუკითხავთ. და მაშინ კომისია შეიქმნა ადეიშვილთან და თვითოლე ადვოკატის ხდებოდა საქმეების გადასინჯვა. ეს უკანონო კომისია იყო, გაიგე, მაგრამ იმ დონეზე იყო შეწუხებული. მაშინ ჩამოიყვანე პირველად მარიას ლაზაკი, მაშინ ჩამოიყვანე ლორდი რუპერტ კრუზი და გადაწყდა, რომ საქართველოს ადვოკატთა კორპუსის დაცვა დაიწყო ძალიან მაღალმა ტრიბუნამ. ასევე ძალიან საინტერესო იყო, ტომას ჰამერბერგი იყო ადამიანის უფლებათა კომისარი და მან გააკეთა განცხადება, რომ საქართველოში მიდისო ადვოკატთა ინსტიტუციონალურ დევნაო და შემდეგ რამოდენიმე თვის შემდეგ მითხრა, შეესგავო სააკაშვილი საქართველოში აღარ მიშვებსო, ეგ განცხადება ევროსაბჭოში როგორ გააკეთეო ტრიბუნაზეო. ანუ ამ დონეზე იყო დაცული ჩვენი უფლებები. დღეს ახლა ხელისუფლებამ ნიკოლოზ ბჯავანაძემ ძალიან სწორი აქცენტები გააკეთა. მე ვფიქრობ, რომ ეს ხელისუფლება ჩემო ნიკოლოზ უკვე მთლიანად ნაციონალური მოძრაობის კოპირებას აკეთებს და ნაციონალური მოძრაობა გახსოვს ანტენებს რო უხსნით, ადამიანებს განსხვავებული სატელევიზიო არხებით რო არ ეყურებინათ და ლპობის პროცესში რო შევიდა. აი ესეთი ლპობის პროცესში შევიდა დღეს ქართული ოცნება, იმიტომ რომ ადვოკატთა კორპუსთან დაპირისპირება და ადვოკატისთვის კონფიდენციალობის და საადვოკატო საიდუმლოების გამჟღავნება ამას მართალი ბრძანებს არ აკეთებს არც ლუკაშენკო, არც პუტინი, არც შუაზიის ქვეყნებში, იმიტომ რომ მე ვარ ეხლა ევროპის ადვოკატთა ასოციაციის ადვოკატთა უფლებათა დაცვის მოქმედი წევრი და ევროპის ადვოკატთა ასოციაცია თქვა ძირთადად ყაზახეთის საქმეებზე ვმუშაობდი და არ მეგონა თუ საქართველოში დადგებოდა ის პრობლემა, რომ მე კიდევ აქტიურად გამოვიდოდი ქუჩაში და ვიტყოდი, რომ ჩემი კოლეგების უფლებები არის დაუცველი. წარმოგიდგენიათ, თქვენაც ბრძანეთ ტელეფონთან მიმართებაში, მე უფრო მეც გეტყვი, უფრო ცუდი რაღაცაა და რა. თქვენ თუ დააკვირდით პროკურორის მოქმედებას, მან რა გააკეთა? მართლა უტვინოების უმაღლესი ხარისხი. ჯერ პროკურორი ისეთ უტვინო როგორ უნდა იყოს, დაზარალებული მხარე არ არის და ამის წარდგენილ ინფორმაცია მტკიცებულება ვერ იქნება და ყალბ მტკიცებულებას რამიშვილი ვერ მოგიტანდა. აი ეს არის ერთი უტვინობა. მეორე უტვინობა ის არის, რომ თქვენ იცით, რომ აღკვეთი ღონისძიების დრო წამებში უნდა შეაგროვოს ადვოკატმა ინფორმაცია და ასე შემდეგ და წარადგინოს სასამართლოში. პროკურორი ამბობს აი ამ უტვინოს აქციელით, რომ ადვოკატი უნდა სანამ რამე წარადგენს, გაიქცეს გეჯაძესთან, აიღოს ექსპერტიზის დასკვნა, ეს არის ნამდვილი თუ არა. იგივე სამოქალაქო საქმეებზე ბანკიდან ნებისმიერი ინფორმაცია არის კონფიდენციალური. მაგალითად, კლიენტმა მე მომიტანა, რომ ბანკში 1 მილიონი აქვს შეტანილი და არაძლევენ. მე ბანკს უჩივლე. იმან მომიტანა ეს ინფორმაცია, შეიძლება მე გამოვიკითხო ამ დონეზე უტვინო როგორ უნდა იყოს პროკურატურა, რომ ადვოკატს დაავალდებულოს ინფორმაციის გადამოწმება. ნიკოლოზ, ეს არსად არ მომხდარა 21 საუკუნეში, ხალხო, რომ ადვოკატს ეუბნებიან, რომ შენ რომ მომიტან რამე ინფორმაცია, ეგ უნდა შენ იცოდე, რომ ნამდვილია. წარმოგიდგენია, პროკურატურაში ერთი ნორმალური კაცი არ არის, რომ საღიჭო აქვს. ნიცით რა არის? თუ შეგნებულად აკეთებ, რომ დაგვაშინე. არა, ჩემო კარგო, უყურე რა ხდება. ადრე იყო დიპლომო, ხო? კაც დიპლომი არ ქონდა, მიყვანეს პროკურატურაში. ყველამ ხო ვიცით, რომ დიპლომო იყო, თვითონ მეთქვა. მაგრამ სულელური ახსნა მოუძებნა და წარმოგიდგენია, ეხლა ხელისუფლება რომ შეიცვლება ამ დიპლომო კაცის მიერ გამოტანილი განაჩენები რომ დაიწყებოდა გადასინჯვა, იმიტომ რომ საპარლამენტო კომისია შეიქმნება
მე ვფიქრობ, რომ ივანიშვილის ეს რეჟიმი ბოლო დღეებს ითვლის, შეიქმნება და იტყვავ დიპლომია ხალხი, სავარაუდოდ ხალხი, ხო? იმიტომ რომ უნივერსიტეტი არ არსებობდა, კაცმა რომ ჩააბარა. აქედან გამოდრე, ეხლა მიყვანეს შოთაძე. მართალი ბძანი შე. შოთაძე იყო ფინანსური პოლიციის ერთ-ერთი ხელმძღვანელი, სადაც იბარებდნენ ადამიანებს. უბრალოდ ადამიანები ნახულობდნენ კეთილ სიზმარს, 10 ადამიანი, ყველა მიირბოდა შოთაძესთან. ან პროკურორთან ერთი და იგივე ნოტარიუს მონაწილეობით მე ქონება ჩუბლი და სახელმწიფოს და ყველა ადამიანი როგორ ნახულობდა ერთი და იგივე პროკურორს იქ მოსულიყვნენ ეგ აი ქართულად ეგ ნოტარიუსთან სხვათაშორის მე და ნიკოლოზი პირველად რაღაც წავკამბათი თიან ლუკიას და მე ნიკოლოზმა მითხრა ეს კაც დავუპავს ამ ქვეყანას დღეს მე ვეუბნებოდი რომ კაცო სტრასბურგში მუშაობდა ნიკოლოზი ხოდა დღეს მე მინდა ნიკოლოს კომპლიმენტი უთხრა რომ ეს ხელისუფლება დაღუპა თეატრ ლუკიანმა რასაც ჩვენ ამბობდი 8 წლის წინ ერთითვის მოსული იყო და თქვა რომ ეს კაი დაღუპავს ქართულებსნებო დააქცია იმიტომ რომ იყო არა იურისტი სისხლის სამართლის სფეროში და სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ რა სამართლებრივი პროცედურებიც უნდა დაწყებულიყო ამან დაიწყო უკუღმა პრეზიდენტი მიცეს ისა პალტოებისა და რაღაც გამო პასუხისგებაში როცა ჩადენილიყო სასწაულები, სასწაულიფული იყო გაფრანგული სახელმწიფოს თვითფრინავით ეროტიკული მასაჟისტი დოქტორები იყო ჩამოყვანილი, რამოდენიმე საქმე უნდა წასულიყო გამოძიებაში, ქართულოცნებამ კიდე რა ქნა. ნიკოლოზ ჯავანაძეს, აზახატიაშვილის ალაჟღენს და ყველა იმ ადამიანს, ვინც რეჟიმს ვებძოდით, ჩვენ გამოგვიცხადა დევნა და შოთაძეები და ის ადამიანები, ვინც ადამიანებს აწამებდნენ, თქვენ წარმოგიდგენიათ, ბიჯნა ივანიშვილი მოვიდა ციხის გაუპატიურებს კადრებ. ზედამხედველი პროკურორი იყო ჯავანაძე, ხალხო, თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ ისა შევაიმებ ჯავანაძე, რიჟამაძე, ნიკოლოზ, ხო და წარე, შენ ნიკოლოზ მუშაობდი პროკურატურაში და იცი. მე წამოვედი ჩვენ ტერიტორიაზე. ხო და ნუ ახლა ღირსებაო მაქვს, იმიტომ წამოხველი. ხო და იცი რომ პროკურორის გარეშე არაფერი არ ხდებოდა. წარმოგიდგენია თუ რიჟამეძის გარეშე ციხეში რამე მომხდარიყო და წამოიყვანა ივანიშვილი ადამიანი დააწინაურა. ამით ჩვენ გვითხრა რომ ეს კარგი იყო. სააკაშვილის რეჟიმმა ეხლა აღიარა რომ მურუსიძე არ ვარგავ, ჩინჩალაძე არ ვარგავ. ეს კიდე იძახის რომ არა ეგერი ყველაზე კარგები არიანო. სამუდამო თუ დაიყვნენო, ამან მოგიყვანა აქამდე ნიკოლოს და მე რას გეტყვი საბოლოოდ სამდავდე ჩვენ ადვოკატები რასაც ვაკეთებდით ნიკოლოზ ჩვენ ვერც ერთი მისია ვერ გიშველის ჩვენ კი ბატონო უნდა მივმართოთ მაგრამ თუ ელემენტარულად პროკურატურა გონს არ მოეგება მე გარწმუნებთ რომ ბრუნდები მე რა ქვია იმიტომ რომ დავინახე რომ ეს უბედურება მოხდა ბრუნდები ადვოკატთა კორპუსის დაცვისთვის მე თქვენ შეგხვდებით ყველას ჩვენ ყველას შეგხვდებით დავთქვა ერთ დღეს და ჩვენა დავთქვათ გაფიცვის დღე ნიკოლოზ და არც ერთი ადვოკატ პროცესზე არ უნდა გავიდეთ და გეკრება მკაცრი მოთხოვნები იმიტომ რასაც შემრძანებ ეს პრეცედენტი ჩვენ თუ გადავიტანეთ და იცი რა არის 15-20 კაცი თქვათ 100-200 კაცი ვინც ვაქტიურებდით ნიკოლოზ ისე დავჭიდა 4500 ადვოკატი რომელსაც ეს ეხება სავარაუდოდ ხო ვალდებული იქნება რომ ჩვენ აქვეს რა თქმა უნდა და თქვენ როგორ ფიქრობთ გამოიყენებს თუ მე მაგ იმის შიში რომ ამას გამოიყენებენ ისინი სხვა მათ აწყობთ ისეთი ადვოკატები რომლებიც მაგალითად ეხლა არის რაღაც გახმაურებული საქმეები ჩუმად იჯდებიან თავს დახრიან არავითარ პროტესტს არ გამოაცხადებენ არც იტყვიან რომ რაღაც უკანონობა ხდება არ ტკიცებულება ესეთი ადვოკატები უნდათ მაგათ აი ესეთი ადვოკატთა ყველა მაგრამ ბევრი ადვოკატი იყო ეგეთი ჩემ დროს მაგრამ მე რო ვიტყოდი რომ უნდა გამოვიდეთ ხელისუფლება მიცოდა რომ არავინ პროცესი არ გავიდოდა. იმიტომ რომ არის მორჩილება, მაგრამ მორჩილებასა და მონობას შორის არის დიდი განსხვავება. ეხლა ივანიშვილის რეჟიმმა გადაწყვიტა რომ ადვოკატთა კორპუსი უნდა დამონოს. რატო აკეთებდა ამას სააკაშვილის რეჟიმი? იმიტომ რომ ელემენტარულად ვერ გაიგოთ ეს კაცი რას აკეთებდა. სავარაუდოდ ჩემი აზრით ნიკოლოზ ეს აპირებს არჩევნების იმ დონეზე გაყალბებას, რომ ყველაზე დიდი სეგმენტი არის ადვოკატთა კორპუსი. აქედან გამომდინარე წინასწარ ემზადებიან მაგრამ ის ვერ გაუგიათ რომ სააკაშვილმა ანტენები რომ მოუხსნა ხალხს და ტელევიზიო არხებისთვის არ ეყურებინათ ყველაზე მეტად ხალხი მაშინ აღსდგა ის ვერ გაურკვევი ამ ფეოდალ ივანიშვილს ამ ფეოდალურ რეჟიმს რომ ასე მოქცევა არ შეიძლება მოქალაქეებთან და მათ შორის ადვოკატებთან ჩვენ ხალხო როგორ შეიძლება დაგვიპირისპირდე როცა ჩვენ მოსაკლავად დაგვდევდა სააკაშვილის რეჟიმი რატო დაგდებდა? იმიტომ რომ უფლებებს ვიცავდით და ეხლა შევიცვლებით მე და შენ.
თან იცით რა არის ბატონო ზაზა, მათ ეხა ხო არ დაუწყიათ რეალურად ამ ტელეფონის ამოღებით ბრძოლა ადვოკატების წინამ. უამრავი ფაქტები დაგროვდა, როდესაც არაერთი ზეთოლა გაფრთხილდა, ჩემზე პირადად იყო პოლიციის მხრიდან შევიტანე არავითარ რეაგირება არ მოხოლია. იყო აგრეთვე ციხეში შეურაცხყოფები, პროკურორები კვლავაც აზარებს არ პასუხობენ და როგორც აი რაღაც მონებს ისე გექცევა. არის რაღაც პრივილეგი, როგორც საარტაშვილის დროს იყო რაღაც პრივილეგირებული სექტა, საპროცესო დედოფლები, რომლებიც ადრეს იყო და ეხლაც არიან, გაყოსულები არიან ეს საპროცესო დედოფლები, ეხა არ მინა გვარსახელების დასახელება და აი ამ საპროცესო დედოფლები თუნდაც რომ რეალურად წარმოაჩინონ ადვოკატის საქმე. ეგენიც არ გავლენ პროცესზე ნიკოლოს. ხო, იძულებული ხდებიან ეხა როცა უკეთეთ. თელი კონსულში. ხო, იძულებული ხდებიან არ გავიწებთ. ანუ ვინც გავა პროცესზე, მოხდება თვითრუსტრაცია, ხო? აქედან გამომდინარე ხელისუფლება უნდა იცოდეს, კაცო, მე ვეუბნები ამ ფეოდალს. არ გვინდა ჩვენ პოლიტიკურ პროცესებში ჩარევა. არ ვართ ჩვენ პოლიტიკოსები. ნუ გვაიძულებ, რომ კორპუსი გამოვიდეთ ქუჩაში და პოლიტიკურ პროცესებში გაგვრიონ. იმიტომ რომ ძალიან ეხლა ისეთი არჩევნებია, ბეწვის ხიდზე უნდა გავიაროთ. ამიტომ ეს უტვინო შოთაძე, ჩემი აზრით. ჩემი აზრით უღირსი შოთაძე. ჩემი აზრით გამოტვინებული შოთაძე. უნდა მოაშოთ. მომისმინე საკაშვილის რეჟიმი. არსა დარწოსულა, როგორც ყოფილი უშიშროების თანამშრომელი არსებობს, ასევე არ არსებობს ყოფილი საკაშვილის მომხრე. ეს იყო ხალხი, რომლის სისხლში იყო ადამიანების წამება, არაჰუმანური, არადამიანური მოპრობა. აი ამათთან შერწყმა მოხდა ივანიშვილის რეჟიმისა. მე ვფიქრობდი, რომ 9-თავიანი გველეშაპი იყო საკაშვილის რეჟიმი, ჩემი აზრით 9-თავს მოაშორებდი და განიკურნებოდი. ჩვენ გვაქვს ახლა უთავო რეჟიმი. თავი საიდან ამოუვა ამ რეჟიმს? არ ვიცი. ამიტომ ძალიან ძნელია მათი პროგნოზირება. მადლობა შენ, რომ აი ესეთ გადაცემებს აკეთებ. დიდი მადლობა ზაზაკ, დაგიბრუნდებით. ქალბატონო ირმა, დღეს თქვენ შეადგინეთ ეს საკმაოდ ესეთი მაღალი სტანდარტების კონე წერილი, რომელსაც ჩვენ მოვაწერეთ ხელი ადვოკატებმა და იქნებ გვითხრა აი ამ მიმართვის შესახებ, რომელიც გაკეთდა ევროკავშირის წარმომადგენლობაზე საქართველოში და რამდენადაც ვიცი უკვე შეხვედრად ჩაინიშნა რიგ რაღაც საერთაშორისო ორგანიზაციებს და გვითხრათ იქნება აი რა შეხვედრები გეგმება, რათა ევროპელები ჩაყენებული იქნენ საქმის კურსში აი ამ ადვოკატების უფლებების შელახვასთან დაკავშირებით. მადლობა ნიკოლოზ, მოგესალმებით თქვენს მაყურებლებს, მოგესალმებით თქვენს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღევანდელი დღე და ის თანადგომა კოლეგების იმ ნაწილის, რომელიც ძალიან მაღალ სტანდარტულად აზროვნებენ და აქ თუნარი გაუწიონ წინააღმდეგობა აი იმ მონსტრს, რომელსაც დღეს უკვე პროკურატურა ქვია. მე არც ერთ დროში 25 წლის მანძილზე არც ერთ საპროტესტო აქციაში არ მიმიღია მონაწილეობა, იმიტომ რაღაც სახით რეგულირებადი იყო ბატონო ზაზა. და ბატონი ზაზა იდგა ჩვენ გვერდით, წინამძღოლი იყო და ასე თუ ისე მისი კალთის ქვეშ დაცულა ვგრძნობდი თავს. რაც შეიცვალა ბატონი ზაზა, მე პირადად ნიკოლოზ გადავედი თვით დაცვის რეჟიმზე და ასევე კოლეგების დაცვის რეჟიმზე, რატო ყველა კუთხით, ყველა სისტემაში ხდება დაბრკოლება, აგდებული დამოკიდებულება, უპატივცემულობა, ციხეში გარეთ დგომა, სიცივია, მზია, ელემენტარულად არ მოწეს რიგ და ციხეში შესვლის პირობები, რომ ადვოკატმა პატივისცემა იგრძნოს თუნდაც იმ პენიტენციური დაწესებულების მიმღებლობაზე. მე წერილი შევადგინე, იმიტომ რომ მოთმენას უკვე ნამდვილად აზრი არ აქვს, ორი გზა დაგვჭა ადვოკატებს, რომლებიც ვართ მოქმედი ადვოკატები. ევროკავშირი ვიცით, რომ არაერთი პროექტის, არაერთი რეფორმის მხარდამჭერია და რაც შედეგებით დამთავრებულა საქართველოსთან მიმართებაში სხვადასხვა კუთხით და ვფიქრობ, რომ აი ამ უკანონობაში, რასაც ქვია ადვოკატებისთვის შიშის ჩანერგვა, მცდელობა, რასაც ამ ეტაპზე უკვე მე მგონი რაღაც ნაწილში მიაღწიეს კიდევაც, იმიტომ რომ აქტიურობა უფრო მეტი უნდა იყოს. რატო? ჩვენ თუ ვერ დავიცავთ ჩვენ თავს, ვერაფრით ვერ დავიცავთ სხვის უფლებებს. აი წერილში რა ეწერა? ამ წერილში ეწერა. მიახ ეხა გავახმოვანებ ის გარემოებები, რასაც ვითხოვთ ევროკავშირის შეფასებას და სარეკომენდაციოდ შემდგომ ხელისუფლების წინაშე გაიცეს რეკომენდაციები. ანუ უკანონოდ ჩვენი აზრი, ჩვენ არ ვიცით, დავფრთხილოთ ეხა საქმეში არსებულ დეტალებს, მაგრამ როდესაც ადვოკატი პრივილეგირებული უფლებით სარგებლობს და მას აქვს სხვადასხვა პერსონალურ სხვა პირების, სხვადასხვა პირების პერსონალურ ინფორმაციებზე შენახვისა და გაფრთხილების და კონფიდენციალურ შენახვის უფლება მოსილება, ესე მარტივად ტელეფონის ამოღება ადვოკატისგან და ყველა მასალაზე ხელწვდომა პირდაპირ უშუალო კავშირზე გადის ადვოკატის უფლებების და ადამიანის უფლებების
დარღვევაზე. ესია ბატონო ზაზა, იმიტომ რომ იქ აკლონირება როგორც გახმოვანდა, მოხდა მთელი მასალის, რაც ქონდა ადვოკატს დამცველს ტელეფონში და კომპიუტერში. ანუ რა ხდება იმ ტელეფონში, შეიძლება ინახებოდა სხვა кейსების მტკიცებულებები, მასალები, რომელიც ადვოკატი წარმატების გზაზე უნდა გაეყვანა თუნდაც, მაგრამ ეს უკვე წვდომადი ინფორმაცია იქნება გამოყენებული ისე, რომ ადვოკატმა ვერ მოახერხოს ეფექტური გაცვლა. ჩაინიშნა ევროპის ევროკავშირში ჩვენი წერილი შეტანეს, რომ ჩვენ მე დამეკავშირდა სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც უშუალოდ ევროკავშირთან თანამშრომლობს და გთხოვეს, რომ აღნიშნულთან დაკავშირებით თუ რა ფორმით ვაპირებთ შემდგომში ადვოკატები აი ამ უკანონობასთან მოქმედებას, ბრძოლას თუ დაპირისპირებას ამასთან დაკავშირებით, მზაობაც გამოგვითქვეს, როგორც დაგვიგებიან და თუ საჭირო იქნა ჩვენ აუცილებლად ალბათ ჯერ ევროკავშირ საქართველოში არსებულ წარმომადგენლობის იმედი გვაქვს, შემდგომ ალბათ ბრიუსელში ჩავათ ფიზიკურად და საპროტესტო აქციას იქაც დავაანონსებთ აუცილებლად. თქვენი მხარდაჭერით ბატონო ზაზა, იმიტომ რომ ჩვენ ვერაფრით ვერ შევეგუებით ბატონი ზაზას და სხვა კოლეგების ზურგით მოტანილი ამ თავისუფალი პროფესიის უკვე ხელისუფლებისგან მართვას. ნამდვილად ვერ შევეგუებით, რაც არ უნდა დაჯდეს ეს ყველაფერი. ყველაზე ცუდი რა არის, ცით ახლა ის რომ ეს მოდის სწორედ ხელისუფლებიდან, ამის ნათელი დასტურია კიდევ ის, რომ აი ეს გარკვეული ჯგუფები, რომლებიც არიან სოციალურ ქსელში დაგეშილები, რამდენიმე ოდიოზური ქალბატონი მაგალითად მეც შემომიხდა სოციალურ ქსელში და აი ეს რამიშვილი ხო ნაცებთან არის შეკრული, ვიღაც ქალბატონთან არის შეკრული, აი რაში მაინტერესებს ვისთან არის შეკრული. ჩვენ რამიშვილზე კი არ ვსაუბრობთ, აქ ვსაუბრობთ იმის შესახებ, რომ ადვოკატთა კორპუსის გრევა და თქვენივე უფლებების დარღვევა ხდება. აი დღეს რო ხელისუფლების კალთის ქვეშ აღარ, ხვალო არ იქნება და ადვოკატი რო დაგჭირდება და იმ ადვოკატს რო ტელეფონს უნახავე და თქვენ მოწერილს რო გასინ შეამოწმებენ, აი მერე საწახვალ თქვენ. ყოველთვის არ იქნებით იმ ხელისუფლების კალთის ქვეშ. და ამიტომ უნდა გავიაზრო ჩემო მეგობრებო, შეიძლება პირადად მეც არ მომწონდეს, ეხა კოლეგიალური თვალსაზრისით ვერ ვიტყვი ეხა რომელიმე ადვოკატზე, რომ მე არ მომწონს მისი თქვა სტრატეგია, იგივე დაცვის თუ ბრალდების, მაგრამ მე ამას არ ვიტყვი, ეს თვითონ მაყურებელმა და სერვერმა უნდა გასაჯოს, მაგრამ შენ პროკურატურამ თუ არ მოგწონს ვინმეს კონკრეტული საუბრები, განცხადებები, ეს იმას კი ანიშნავს, რომ ხელები გადაუგრიხო, ტელეფონი წაართვა, სახლში შეუვარდე, თუ არ მოგწონს ის რამიშვილი ებრძოლე პროცესუალურად დაამარცხე. ეხა მე პირიქით, პროკურორი იყო, გამიხარდება, თუ უვიცი ადვოკატი შემდება, უფრო ადვილად მოვიგე პროცესს, ხო? და პურმულა გიხაროდეს პირიქით და ამიტომ ეხა ესეთი პოზიციები, რასაც ესენი აცხადებენ და აკეთებენ, ეს არის სრული უმსგავსოება. ამათი მიზანი არის, პროკურატურის მიზანი, ბურთიც მათი იყოს, მოედანიც მათი იყოს, ყველა ყველაფერი მათი იყოს და საჯის მათხავდეთ და ჩვენ საერთოდ ვიყოთ მხოლოდ ვიდოთ იქ იმ რა ქვია სასამართლო დარბაზში და ხმა არ ამოვიღოთ. აი ესეთი ის უნდათ მათ რეალობა და სიცხვილი არის იმ ხალხის კიდე, რომლებიც აი ყველაფერს აправებენ, რომლებიც შეიძლება ადვოკატურასთანაც არიან კავშირში, არ არიან ადვოკატი, არ არის ხალხი, აქ რამიშვილის საკითხი იარწმება და აქ კონკრეტული ბაჩალიაშვილის საკითხი. აქ წება იმითი, რომ აქ იმ ფუნდამენტალურ პრინციპს შეხვდნენ, ამისი დაცვის პრინციპს, რომელიც ფერქვეშ გათელეს ამათმა და ხო უკვე იგივეს გააკეთებენ სხვა საქმესთან დაკავშირებით და ვეღარავინ ვეღარ დაგიცავთ მე ჩემო მეგობრებო თქვენ, იმიტომ თითოეული ადვოკატი, რომელიც ესე იგი უკვე დაშინებულია, რომ მართლა ბატონო ზაზა მტკიცებულებას მომიტანს მე მხარე, მე მართლა ეხა იმის შიში უნდა მქონდეს, იქ რაღაცა გაყალბებული არ არის გაყალბებული, თუ არ არის სწორი არ მიიღო ხედველობაში და ეს რეალურად არ ჩაითვლება, არ მიიღებს ესა სასამართლო ამ მტკიცებულებას და ეხა მე ექსპერტიზა ჩაუტა რო თითეულ ფურცეს ან ადვოკატმა, ეხო გამორიცხულია და აბსურდულია. ალბათ არა, იქნება აი თქვენ ერთი კარგი ვერსია თქვით, მაშინ ჩვენ უცესაც საუბრობდით, რომ აი ზებნილებთან რომ კონდესო შეხვედრა, ესე იგი ხო დაღუპულია ის ხალხი, ხა წარმოიდგინე იმ ტელეფონში ხო ზებნილებთან რაღაცა კონტაქტი გან გადიან უკვე იმ მათზე, ხო? და გუპავ იმ ხალხს აი ამ ტელეფონის შემოწმებით. კი ბატონო, მოგესალმებით ბატონ ნიკოლოზ, მოგესალმებით კოლეგებო და მინდა ძალიან დიდი ყველაზე სასიხარულო ამბავი რაც გავიგე დღეს ბატონ ზაზას სიტყვები, რომ ბრუნდებიო, რასაც დიდი ბრუნდები ადვოკატთა დაცვის სფეროში. რა თქმა უნდა, და ჩემ თავზე ავიღებ ამის შემდეგ ძალიან ბევრ რაღაცას. ისე გამიხარდება თუ კი მომავალ არჩევნებში მიიღებთ? არა, იმიტომ რომ მე ჩვენც მე აღვინა ამას, მე და შე არა, მე ბატონ ზაზას შეიძლება თქონია პოლემიკები და ეხა ოჯახში ხდება პოლემიკა და გარკვეულ არტა სხვადასხვაობა, რა მე ერთი რამე მე შევერთე ჩემი კოლეგების პოზიციას. ბატონი ზაზა ხატიაშვილის პერიოდში აი ამას ვერ გაბედავდა პროკურატურა. ეხლა ეხლა მართლაც ბატონი ზაზა არაკეთებდა ისეთ დიპლომატიურ და ბოდიში
აი არც წყალი არც მარილი და აი რაღაცა ვერ გაიგებ ისეთ რა განცხადებებს აკეთებ და იმ განცხადებებს რომელიც მიდიოდა თითოეულ ადვოკატამდე ხელისუფლებამ და მე მართლაც უკვე ადვოკატებში ისეთი პოზიცია რომ ადვოკატთა კორპუსი ითხოვს თქვენ დაბრუნებას ეგ ამორიცხულია არა გამორიცხულები არა საერთოდ გამორიცხულები ნიკოლო დაუბრუნდები ორ შაბათიდან და ვიცხებ ყველა ადვოკატის დაცვას არა საერთოდ ცხოვრებაში ბატონო ზაზა არასდროს თქვა არაო ეგ აქციომა ეგ საერთოდ ეგ არსებობს ეგეთი ჯეიმს ბონდი ასევე ეგ ფინცია ჯეიმს ბონდი საერთოდ ისე იტრო მე დავიცავ არა იმიტომ იცით რა არის მე ვფიქრობ რომ უნდა იყოს ძალიან მკვეთრი მესიჯი ხელისუფლებამდე რომ ეხლა აი ამის შემდგომ ადვოკატებში შიში არ იყოს. ბოდი შეგაწყვეტი. ერთი წუთი რა გინდა მე ისეთ რამებს გავაკეთებ ეხლა, რომ ავაკანკალებ ხელისუფლებას. ამას არ ჭირდება თავმჯდომარეობა. ორ შაბათს და მე დავიწყებ ძალიან აქტიურ აი ეხლა იტყვის და მე გეტყვი. კი ბატონო, ჩემი მეგობარი და ჩემი ძალიან ძალიან დიდი თანამებრძოლი. კი ბატონო. ბატონო ნიკოლოს, პირველ რიგში პრობლემა იცით რა შე არის? ჩვენ ეს 9 წელი გავიარეთ ყველაფერი 150-ზე მეტიც მგონი ბატონო ზაზა თუ არ მეშა 162 უკანონოდ, ნუ ძირითადში უკანონოდ დაკავებული ადვოკატები. სულ თუ მაულს მარიცო და რაზეა მართალია? კი, ნამდვილად. იმასთან დამოკიდებულებაში რომ თუნდაც მე შე იზოლატორში რომ შევდიოდით, არ ვიცოდით იქიდან გამოსულებს დაგვაკავებდნენ, ნარკოტიკს ჩაგვიგდებდნენ თუ რა იქნებოდა. ეს საშინელი წლები გავიარეთ. მე არ მინდა პოლიტიკაში შევიჭრე ახლა ამ ეტაპზე, მაგრამ მე პირადად ვაღიარებ, რომ მოდიოდა ოცნება, მე აქტიური მონაწილე ვიყავი მათი ხელისუფლებაში მოსვლის. ჩვენ მოსვლის კი არა, სააკაშვილის რეჟიმი გულისხმობს. ხო, სააკაშვილის რეჟიმი, თორე ხა არც ივანიშვილი მაპატიეთ და არავინ ჩემ ბიძაშვილ მამიდაშვილი არ არის. აი ეს იმის შედეგია, იმ კოჰაბიტაციის შედეგი არის, რაც ოცნება გააკეთა. ბატონი ზაზა აბსოლუტურად მართალი არის. ნაციონალები ზიან სათავეში ჩვენთან. არავის ეგონოს ახლა ამ ეტაპზე, რომ რაღაცა სხვა ძალა მართავს აკაურობას, ხო? მე მინდა აგრეთვე პროკურატურაზეც აღნიშნო, აი ახლა ისეთი მომენტია, რომ ახალი პროკურორები მოდიან, ძალიან კაი ბავშვები, სხვათა შორის. მაგრამ ეს ბავშვები ეს არა, სირცხულზეც არა, ცოდნებიც არა. ბავშვები არ ვაერთო პროკურატურას. არა, მესმის. აი ერთი კომუნისტებს კარგი ქონდა, რომ პროკურორად მიდიოდა ადამიანი, როდესაც ქონდა გავლილი გამოძიების სკოლა, ანუ ოპერატიული სკოლა, ერთ რა, ახლა პროკურორმა როგორ შეიძლება მისცეს გამოძიების რაღაცა კონკრეტული დავალება, რომელსაც არ იცის გამოძიება რა. კი, გეთანხმები. ეს არის აბსურდი. მაგრამ ეს ბავშვები რა სწავლობენ? თავის ხელმძღვანელიდან სწავლობენ, ანუ მომავალ თაობასაც პროკურატურის ჩვენ კი ბატონო შეცდომა არის ის რომ აქამდე ვერ მოახერხეთ ადვოკატებმა კანონ პროექტი შევიტანოთ 55 მუხთან დაკავშირებით ჩვენ ვართ პროკურატურაზე დამოკიდებული საპროცესო შეთანხმებით საპროცესო შეთანხმება ჩემთვის არის დაკანონებული ქრთამი მოდით პირდაპირ ვთქვათ ქრთამი რომელსაც მე ვაძლევ სახელმწიფოს და ხანდახან მეცინება რომ დაიწყებენ ხოლმე რომ წარსულ წლებშიო ქთამსაძლევდენო ეხა გადმოცემით ვიცით სიტყვაზე იქ თუ $3000 უჯდებოდა მკვლელის გამოყვანა ეხლა 9 მილიონი უჯდებოდა ეხლა აბა მოსახლეს კითხე რომელი ქთამი ერჩივნა ხო სიტყვაზე აკეთა გამონდინარე ჩვენთან ძალიან ცუდი სიტუაცია არის ეს ტელეფონის ამოღება მე დაგიკონკრეტებთ სისხლის სამართლის ადვოკატებს გვაქვს ამის უფლება და იმედი ამისთვისაც არ დაგუჭერენ რომ ჩვენი კლიენტი თუ არის ძებნილი და ასე შემდეგ კონდეს მათთან ურთიერთობა ანუ იმან შეიძლება ტელეფონზე მოგწეროს რომ გადავედი საფრანგეთში გადავედი უკრაინაში უკაცრავად და კი ბატონო განჩინებაში გიწერია რომ შენ მხოლოდ ის მასალა უნდა ნახო სიტყვაზე რაც ეხება დაუშვათ ვიღაცა პეტრეს ხო მაგრამ ის პარალელურად ხომ მithვალიერებს მე იმ ტელეფონს ესე იგი მე სხვა ჩემ კლიენტს ვაყენებ ამ შემთხვევაში უკვე ძალიან დიდი რისკის ქვეშ და კიდევ ერთი პრობლემა რაც არის მინდა გითხრათ ყველაზე დიდი შეცდომა იყო ის რომ ჩვენ აი ბატონო ზაზა შეიძლება არ დამეთანხმოთ ან დამეთანხმოთ მემორანდუმი დავდეთ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან მაპატიეთ მემორანდუმი რას ნიშნავს ურთიერთ თანამშრომლობა 22 წელი ადვოკატი ვარ და მაპატიეთ მაგრამ მე არ ვაპირებ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან თანამშრომლობას მიუხედავად იმისა ბევრი მეგობრები მყავს პროკურატურაში ციკ მაგრამ ეს 6 საათის მერე სამუშაო საათების შემდეგ მეგობრობა მაგრამ არა საქმეში გარდა ამისა ჩვენ პატივს აღარ გვცემენ ბატონი ზაზა როდესაც იყო იმ დღეს ვიძახდი ზაზა წვიმაში ტალახში პადვალში სადაც კი არ უნდა დაგეძახა იქ იყო ღამე იყო დღე იყო ეხლა პატივს აღარ გვცემენ ხდებიან რომ ერთობა აღარ არის ადვოკატთა კორპუსში აი ელემენტარულს გეტყვით ციხის პრობლემა სადაც პაიმნებთან ერთად შევდივართ არ ვართ არც ვირუსისგან დაცულები არც
არანერი პატივის სემა და ღირსება არ გაგვაჩნია ჩვენ აბსოლუტურად. აი როგორც მაპატიეთ და ნახირი ისე გვექცევიან და გარდა ამისა ასოციაცია მიმართა სამჯერ თუ ოთხჯერ. მართლა მიმართა. მაგრამ ვის აინტერესებს ასოციაციის პოზიცია? იმიტომ რომ იციან რომ ჩვენ თუ არ გავერთიანდით ახლა, ჩვენ თუ ერთად არ დავდექით, სათითაოდ სულ ყველას დაგვა ნაწევრებენ. თქვენ სწორედ თქვით, არიან საპროცესოს დედოფლები და მეფეები და დარჩება საბოლოო ჯამში ერთი კლანი, რომელიც იმუშავებს. არავინ არ გავაპროცესე და მიჩერე თუ ვიტყვი. სხვა რამეს ვიძახი, ბატონო ნიკოლოზ, ის საქმე, რომელიც ჩვენ სამართლებრივად ვიბრძვით და დაუშვათ ჩვენ არ გვიკეთებენ საპროცესო შეთანხმებას. ამ პარალელურ რეჟიმში ესე ძალიან დიდი პრობლემა არის და ყურადღება მისაქცევი. რატომღაც ერთვება სხვა ჩვენი კოლეგა, რომელსაც არ არის ახალი არანაირი შემამსუბუქებელი გარემოება და იმას უკეთებენ საპროცესო შეთანხმებას. კი, გეთანხმებით, ამიტომ თქვი მე ამ საპროცესო შეთანხმებას. ეს კორუფციული გარემო. ადრე როგორც იყო სააკაშვილის პერიოდში იყო პრივილეგირებული ადვოკატთა სექტა, რომელიც აგვარებდა, აი მაშინ გამართლებელი განაჩენი საერთოდ არ იყო, აგვარებდა ამ საკითხებს საპროცესოებს, ეხლაც იგივე არის. მე მგონი უნდა ვამბობ ეგეთი ადვოკატი. შექმნა ამ ხელისუფლებამაც ეს საპროცესოს დედოფლები თუ რამდენიმე ვაჟბატონი და ეხლა ჩანს მე კაცო ციხეზე მე პატიმრებში ეუბნებიან, რომ აი თუ გინდა საქმის გაკეთება, ამასთან მიდი ეს გაკეთებს და ეს არის კატასტროფა, იმიტომ რომ ამათმა ესეც გააკეთეს, ესეც და საერთოდ მე ვფიქრობ ეს საპროცესო შეთანხმების ინსტიტუტი მა დაუკარგა საერთოდ სამართალწარმოებას ყველანაირი გარკვეული. ეს გაუქმდება ახლა ძალიან მალე გაუქმდება. აზრი ეკარგება ყველაფერს, უკვე ბრძოლას აზრი ეკარგება და ბადრულას აი მე მინდა ერთი რამე გითხრათ პატივის ემაზე და ემაზე იყო საუბარი ხა. ვენ გიძახით რომ ერთი დღე, მაგრამ ერთი დღე გაფიცვა უშველი სამსაქმეს? არა, ვიკითხე ერთი დღე რაც. დიო. ჩვენ უნდა გამოვიდეთ ყველა ადვოკატი, შევხვდეთ, შევთანხმდეთ გაფიცვის დღეზე, საიდანაც დაიწყებს ადვოკატთა კორპუსის გაფიცვას და სანამ ეს პრობლემები არ აღმოიფხვრა, პროცესი არ გავა. არც ერთი ადვოკატი პროცესზე რო არ გავა, უბრალოდ ეხლა მოდის არჩევნები და ივანიშვილის რეჟიმს ურჩევო ჭკუაზე მოიგოს და ეგ ფინანსური აქტივისტი, ფინანსური პოლიციის აქტივისტი შოთაძე, ჯერ ფინანსური პოლიციიდან გენერალურ პროკურატურაში კაცი რომ მოკყავ, შენ ელემენტარულად სადღაც სხვა პლანეტაზე უნდა იყო, ხო? ეხლა ანამ ბძანა რომ ბოლო 3-4 თვეა ეს პრობლემები დაიწყო ძალიან აქტიურად. კორონავირუსი ძალიან კარგად დაიხვია ხელისუფლებამ ხელზე. ქუთაისში ჩემი ორი მეგობარი კოლეგა, ციცინო ბაბუნაშვილი და ირინა საღინაძე როცა შედიოდნენ საჭელახსრულების დაწესებულებაში, მათ ჩაუტარეს ჩხრეკვა და ბოდიშთა ციცობა ბუნაშვილს ეხლა არ ეწყინება, შეეხნენ მკერდზე რომ მკერდის გასინჯვა უნდათ. ეს როდის მოხდება? ეს იყო ერთი თვენახევრის უკან. შიმშილობაც კი. არა, არა, მე დამირეკა ჩავსული ვიყავი და შემდეგ ადვოკატთა ასოციაცია. სააკაშვილის დროს აღწევდა ეგეთქი რა. არა, სააკაშვილის დროს იყო ეგა, მე რომ იქ აქცია მოვაწყე, გაჩერდა ევროპის ადვოკატთა საერთაშორისო ობსერვატორიაში ჩამოიყარე, ეს იყო დაახლოებით 8 წელი გაჩერებული და ამ ქალბატონებმა მე ხელს არ მოგათათუნებინებ და გამოვიდნენ, კლიენტი ელოდებოდა და არ შეხვდნენ. შემდეგ ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე საერთაშორის კარგად აქტიურა და წერილი გააკეთა და ეს პრობლემა რაღაც ეტაპზე გაჩერდა, მაგრამ თუ დარეკა ახლა შედიხარ, ხო? ნიკოლოზ, მაიც გეუბნებია რომ კერდი მაჩვენედა. ახლა ქალბატონი ციცო იძახეს, კაცო, მე არ მინდა რომ კერდე შემეხენო და გამოდი. 3-4 დღე ეს ხალხი ვერ შედიოდა ციხეში. ირინა საღენაძე არის ერთ-ერთი გმირი ადვოკატი ჩვენი, როცა მე თავმჯდომარე ვიყავი. მას მოხდა ძალადობა ციხეში. ეს რა ქვია? შემდეგ ერთ-ერთმა, ნუ არ მინდა ვთქვა, იმიტომ რომ არც თუ ის ცოტა ინტიმური რაღაც შეურაცხყოფა მიაყენა. მე ნაცემი საღინაძე მე და ქეთი ბექაურმა წავეყვანეთ, აუღეთ რომ ნაცემი იყო. შევიტანეთ სააკაშვილის რეჟიმთან და ამ მომენტში სააკაშვილი და მოვითხოვეთ გამოძიების დაწყება და იწყებოდა გამოძიება, მაგრამ ამასობაში მოვიდა ახალი ხელისუფლება. ჩავედი შევხვდი ევროპის ადვოკატთა ასოციაციის პრეზიდენტი მიუნხენში, მაშინ ვიყავი სპეციალად ჩასული მარსელა ბრასელი და უთხარო ახალი იუსტიციის მინისტრი მოვიდა მეთქი და მაშინ ფიქრობდი კარგი იუსტიციის მინისტრი მოვიდა მეთქი, თუმცა ნიკოლოზი მეუნებოდა არავ და მოაწერინე ამაზე წერი თიაცოლუკიანზე და ირინა საღიმაძე საქმე გამოიწია, თუმცა თია იყო მაშინ გენერალური პროკურორი. დამალა საერთოდ წერილი. წელიწად ნახევარია მალა წერილი. არჩილ კბილაშვილს ლანძღავდი რატო არ იძიებდი და ვერ უნდა წერილი მეუბნება. და მე კბილაშვილო აღარ იყო გენერალური პროკურორი, ვიპოვე წერილი თიაცოლუკიანთან იყო. წარმოგიდგენია?
Шебере, випікрама тут, а мала мити, мев таргамне, Марсела, Браселі, Церін, та ще вітанда. Мере Марсела, Мітхал, кацу, езу, інарію. Європейська адвоката асоціація, самартлі сапчус, пасухи, а у нас не було. О, кауку і так, кай, кеда. Мере гамахсенда, Ніколозі, ситхо, бхола, пері, і цуда, тромих, тада. Амто, а є се тайцхо, ахалма, хелі суплебам, утір топа. Ірина Сахінадзе, сехлаки, дешекна проблема. Робот, сакашулі, з режимі, зро, сес калбатони. Ідка, адвокат із Гірсевіс, Тасацавата, Арачхрекінем датаус. Та чвенес, авкетет, і ківе Ірина Сахінадзе шекна. Імі то рвельта, і ківе Агам'яне біаріан, роце юбнеміан, хелі суплебас, ро амма, чве на даутахтебіт. Ехла ес адвокат асоціація, дзан карга чайрія тату машин, цасулі іхо рагацата, ес агмо іпкра. Меоре, сашинелі бахтеба халхо, дгес унахе ме, арчил кайкацушулі сачивари. Сахазину адвокатемс, уцесебен генералу інспекціяс. Ехла рахтеба, сахазину, твілі сахазину адвокатура, арі хвелазе кваліпіціюрі етертія адвоката корпуші, етерті хвелазе цлієрі, та етерті хвелазе шелповарі. Сахазину адвокатис, адвокатурис, адвокатим динаразе батуцемури, ро арда емочила, та ібутота, хот айнахет, семес, маграм майцвер даачокет. Ехла радга, ле сахазину адвокатебус, каму ахту, камуни, каму мартлебель ганачені, гадацвите, схелі суплева, ро сахазину адвокатебус, че укна генерал инспекція, меху геумнебу брундеві метки. Оршаба, чвіцаадзе, ари, чем шехведра, сахазину адвокатебтан, арчилка айкацюшуліц мова, შემდეგ შევხედავ მომავალ კვირაში ჩვენ შეიძლება ღია ცისკვეში გეტყვით და შევიკრიფოთ და მე მინდა უთხრა ხელისუფლებას სახაზინო ადვოკატი ჩვენი ადვოკატია და თქვენ კარგად იცით ნიკოლოზ ეგ სახაზინო მე გამოვიყვანე ჩემი შიმშილობით და აქციებით ხელისუფლების დაქვემდებარებიდან და ვაქციე დამოუკიდებელ სტრუქტურად ხო როცა უნდათ ჩემ დროს დაწესება მე ვიყავ ის ადამიანი რომაც ეს დავბლოკეთ და წავიდნენ და მოიგეს ამ чем ჩვენმა წესიერმა კოლეგებმა სასამართლო პროცესი ხო ეხლა იგივე სასამართლო ხო მოგებულია და ეხლა კიდევ 22 ადვოკატმა ხელი მოაწერა და შეიტანდა ჩვენ ყველა ადვოკატი დღეს ვალდებული ვართ ამ ჩვენი კოლეგების გვერდზე დავდგეთ იმიტომ დამნიშნელობა კი ეს უნდა გახდეს რეზონანსული და მე ფიქრობ ამ მოდელის განხორციელება შეიძლება აქაც მოხდეს საფაქტო ადვოკატთა ასოციაციაში რაღაცა მსგავსი მოდელი შეიძლება აქაც შექმნან იგივე გენერალური ინსპექცია იმიტომ რომ ჯერი დაიწყეს იმ სახაზინო ადვოკატურაში მე გადმოინაცვლებენ აქეთ იმიტომ რომ გაუჭირდება ადვოკატთა ასოციაცია მოდი ამას აქმნის რომ იცოდე ამის უკან დგენან დონორი ორგანიზაცია გასაგებია მაგრამ ისე შეიფუთება ეს წევრები ადვოკატთა ასოციაციისა არა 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 სახაზინო ადვოკატურის ინსპექციის ბოდიშ დებულება ვნახე მე და იქაც ის ხელმოწერას აკეთებენ მათი ხელმძღვანელებთან სახაზინო ადვოკატები. არა, რა მნიშვნელობა აქვს? და აქ არ ვიცი მე რა მოხდება, მაგრამ ერთი ფაქტი არის, ხა იცით რა არის? ეს ტენდენცია არის, მე ვფიქრობ რომ ამ ის განხორციელება არ მოხდება ჩვენთან და იქაც ეს გავა. არა, მიმეხმარები კაცო, სახაზინო ადვოკატები წავიკითხე მე რომ შემოწმება ხდება როგორი ცავე, როგორი სტრატეგია რაღაცა. ესე იგი ბარემ, ესე იგი გვირჩიოთ, როგორ დაველაპარაკოთ, ესე იგი ჩვენი დაცვის ქვეშ ხობთ და რა უთხრა და როგორ ეს სამართლიანი სვეძახი იცი ბოდიში ზოგიერთ რუსულ რუსეთში როდესაც იყო ეკატერინეს ეპოქა ხო პირველი ღამის უფლებას ფლობდნენ მებატონეები როდესაც გლეხი თხოვდებოდა ეს დაუწერელი კანონი იყო ხო და ამას ვეძახი მე ფაქტობრივად პირველი ღამის უფლებას რომელიც მიაქ ეხლა წარმოგიდგენია ეგრეთ წოდებულ შემოწმებებს რომელიც თავზე დაადგება ადვოკატს და ეუბნება შენ ეს შუამდგომლობა დააყენე რატო დააყენე და ისა უნდა დაგეყენები და ეგ ისეთია ეხლა მე ჟოზე მოურინიოს რო დაურეკო ტოტენხემის თავაღდეს და უთხარ რომ იცი რა არის აი შენ ბეილი რა თიყიდე თურმე ტრავმირებული იყო აჯობდა რომ არა ტრავმირებული ფეხბურთელი წარმოგიდგენია ხალხო რა ხდება კატასტროფა ესა ქალბატონო ირმა აი მე მინდა კითხო თქვენ ეხლა თქვენ ხართ მოქმედი ადვოკატი სამწუხაროდ ეხლა ჩვენთან არის ბევრი ადვოკატები მაგრამ ზოგი შეჩერებული აქვს საქმიანობა ზოგი ნაკლებად უწევს აი ის ტენდენციები ხა ზარზამილად ახსენა ეს უფლებების შელახვა ადვოკატების აი თქვენ თუ ხდება თქვენ საქმიანობაში და აი ისეთი უხეშტარღვევებზე როდესაც აი რაზე შეგიძლიათ გამახვილოთ აი მაგალითად პროკურორებთან შეხვედრაზე და ტელეფონს ვარიღებენ და არაფრად რომ გავდებენ ეს ახალი თემაა და ის რომ როგორ აი იგივე სასამართლოსთან დაკავშირებითაც რომ ეს სააპელაციოში მაგალითად პატიმრები ვარ ეს კორონა მართლა მოიშველიეს და პარალიზებულია სასამართლოები ფაქტიურად ესეც ალკეთებს აი რა ხედავთ თქვენ აი ამ ტენდენციებზე და საერთოდ გამოსავალი აი რომ ვითხრათ რა შეიძლება იყოს
გამოსა ნუ წინააღმდეგობები ხა რაც ხელოვნურად არის შექმნილი რათა მეკიდე ხაზ გაუსვავ რომ ეფექტურიდაც არ განხორციელდეს რასაც გვე მებრძოლი ადვოკატების სტრატეგია რაც არის და რაც გვასწავლობატონმა საზამ რომ უნდა ვიყო შეუპოვრები სასამართლოში ძალიან ნათლად იკითხება რომ მოსამართლე გარკვეულ წილად პროკურატურის ნების გამტარებელია ამას ძალიან ლუფით დაკვირვება არ უნდა ისედა ცხილულია დარბაზიც ამჩნევს იმიტომ რომ არის ხდება ხშირ შემთხვევაში რომ თუ ადვოკატი მებრძოლია ყველანაირად ცდილობს მოსამართლე დროში შეზღუდოს. არის მომენტში რომ აი ბოლოს დასკვნით სიტყვა ის დროსაც კი გისაზღვრავს. ეს ყველაფერი, ანუ იკითხება ის მომენტი რომ პრივილეგირებული არის ბრალდების მხარე. რაზეც შეიძლება მოსამართლემ უპირატეს მდგომარეობაში ჩააყენოს ბრალდების მხარე კითხვების დასმის საათობრივ რაოდენობაში. მე მქონდა პროცესი ძალიან გახმაურებული პროცესი, სადაც მოსამართლესთან დავტოვე პროტესტის ნიშნად დარბაზი. რატომ? იმიტომ რომ ვერ თავის უფლებამოსილებას ვერ ახორციელებდა, არ ახორციელებდა უბრალოდ და პროკურატურას უფლებას აძლევდა რომ მაქსიმალურად რეპლიკებით ესარგებლოთ ადვოკატების გამოსვლას და მიმართულებას. რაც ყოველ დაუშვებელია და ყოველად საფუძველს იძლევა ესეთი ქმედება ადვოკატის რომ აცილებული იყოს ხო ესეთი თავმჯდომარე ჩამოცილებული იყოს ხდომისგან ეს ერთი რომ აი მარტივად და შემდგომ არის ისეთი მომენტები რომ ანუ ერთი ოჯახია მე მრჩება ესეთი შტაბეჭდება რომ სასამართლო და პროკურატურა არის ერთი დიდი ოჯახი რომელიც შეთანხმებულად ეს ვინც ადვოკატი არის რომელიც თავისი ძალებით იბრძვის თავისი ძალებით მუშაობს ის ყველა წააწყდება ერთი ოჯახია და კუბლაშვილი ხა რა ქვია ეს ჩვენი რა ქვია ვინც იყო გენერალური პროკურორი კუბლაშვილი კუბლაშვილი თადუმაძე თადუმაძე გადავიდა სასამართლოში და იმას ყურირებს ვასაძე ვასაძე და ანუ მათია ხო აბა მაგას უსვავ ხას მე როგორ შეიძლება აქ ანუ ისინი აკონტროლებს პროკურატურას ეხლა გააკონტროლებს სასამართლო კი ბატონო ორივე ერთად შეთანხმებულად ალიანსში არიან უფრო მეტიც კიდე არის რაღაც კლანები გამოჩნდნენ დამთავრდება ეხლა ივანიშვილის რეჟიმი იმიტომ რომ გისმენს ღმერთმა იცი რა დამთავრდება რა მნიშვნელობა დამთავრდება იმიტომ რომ ყველა სეგმენტის აი სააკაშვილო პებოდა ისა როლის რეჟიმში რო იყო არა ხა მე და ნიკოლოზი ვამ ჭყვაზე მივად ხალხი რომელსაც სააკაშვილის რეჟიმი მოსაკლავად დამდევდა მე და ნიკოლოზმა რამოდენიმე პრეს კონფერენცია თავმჯდომარეო ვიყავ მის ოფისში ერთად გავატარეთ ჩავატარეთ ამიტომ დაიწყო პობის პროცესი აღარ იციან რა გააკეთონ ამიტომ აი ამას ვეძახები მე ვეძახი ანტენების მოხსნას როცა ხალხს არ აყურებინებდნენ დამთავრებულია ივანიშვილის რეჟიმი გამორიცხულია ბელარუსიაში აკონცა ხალხი კაცო საქართველოში ვინ შეარჩეს რომელი ადვოკატი შეარჩეს რომ ჩემი ტელეფონი ნახეო და მე მფიცებული ინფორმაციას რომ მომიტაც გადაამოწო ვინ აპატიებს თავისი ადვოკატი არ აპატიებს რომელიც 24 საათი პროკურატურაში უძის ხო იმიტომ რომ ის წავა ხელისუფლება და ეს ტენდენცია რო დარჩება ხვალი ადვოკატად შექმნა რომელიმე ქვეყანაში თუ ხდება ბატონო ზაზა შეხებლობა გაქვთ ევროპის ქვეყნებთან მასობრივად მე გეტყვე რა ხდება რომ ადვოკატ სამუშაო ბლოკნოს და პასტას არ გეტყვე რა მეს ორიც მე ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე რო არ ვიყავი რუსეთში არის ეგეთი რეზნიკი ყველაზე დიდი ადვოკატი თუ გაგიგიათ ეხლა პუტინს მშტები ურახუნა რა ქვია რომ სასამართლო არ ყავ რეზნიკის ინიციატივით ეს მართლა შეგვიძლია ჩვენ Facebook-ზე ნახოთ, პრაღის კლუბმა მიიწვია ზაზა ხათიაშვილი 50 ადვოკატს აგვიკითხე ლექცია ადვოკატის უფლების დაცვაზე. ჩამეყვანეს სპეციალურად ფრიდონი როი. ალბათ ნახეთ, გამოვედი და რეზნიკი დადგა ფეხზე და დასმიკრაო და წრემლებ ჩავმივიდა, იმიტომ რომ მე ვაბარებდი, რეზნიკი ჩემთვის იყო რაღაც საოცრება, იმიტომ რომ ხო, იქამდე წლის ადამიანის უფლებათა ჯილდო მომცეს, რომელსაც მილიონში ერთკაც აძლევ. მე მაქვს ჩემი სახელი, ჩემი ავტორიტეტი და მე სადაც არ უნდა ვიყო, მე შემიძლია რომ თელ კორპუსი დავიცვა. მე ორშაბათიდან ახლა შევხედავ რა გავაკეთო. ჩვენ შეგვიძლია არარეგისტრირებული კავშირი შეგვიყვა ადვოკატთა კლუბი, რომელშიც თქვენ ყველანი შემოყვალთ და ნიკოლოზი იქნება ჩვენი ამ შეკრებელი ან მე გამშმოვანებელი. არა, იქნება იმ ჩემ გვერდში იქნება და გამშმოვანებელი იქნება ნიკოლოზი, იმიტომ რომ დიდი ხანია უფლებადამცველ საქმიანობას ეწევა. ეს კლუბი გავაკეთოთ ჩვენ, რა ქვია, სასტრაფოდ. მე ვფიქრობ, რომ ყველა ადვოკატი ამ კლუბში გაწევრია, ეს არარეგისტრირებული კავშირი იქნება, ეს არ გვინდა ჩვენ ოფიციალური რაღაცები. შენ მართალი ხარ. ამის წინ მე და ჩემ ისა ბრიუსელში ვიყავი ნიკოლოზ საქმე მქონდა. და მე ჩემ შვილთან წავედი ეს წელწადნახევრი წინ ყაზახებმა მომართეს და დაცვის მიზნით ქართველებმა რა და იქ დიდი სახელმა ყაზახეთში ალბათ იცით თქვენ, ადვოკატებს აკავებდნენ სამადვოკატს. ბრალი აუყენეს და მიწერენ აზერბაიჯანის წერილი და ადმინისტრაციულზე გადავიდნენ. წარმოგიდგენია ჩემი წერილი ზაზავარ ხათიაშვილი და იმათ იუსტიციის მინისტრ
იუსტიციის მინისტრი გავაგდეს ხდომიდან. შენ რეებს ბედაუმეთქი. ადვოკატებს ჩუმატის და მე აკვირაში დამიკერდი, რომ რეებს ბედაუმეთ. თან ევროკავშირის წარმომადგენლობის სტატუსი თავმჯდომარე აღარ მიხვდი უკვე. და მე თუ საერთოდ მივდივარ ევროკავშირის წარმომადგენლობის სტატუსი მაქვს, ამიტომ ჩემთვის პრობლემა არ არის დაურეკო მაგალითად ევროპის ადამიანის უფლებათა კომისარს სტრასბურგში გავაკეთე შეხვედრა. შემიძლია წაგიყვანოთ და პრობლემა არ არის, მე ყველგან მიმიწვდება ხელ და უბრალოდ ბრიუსელში საქმე მქონდა და იქ დავიდა ხე ეს ხდებოდა აი ბოლო ყრილობა რომ ჩატარდა ჩვენი ადვოკატთა ასოციაციის ყველა გამოსვლელი მე ასე მეკვიდრე რომ თქვენ იყავით თავმჯდომარე ხო ვინც გამოდიოდა სიტყვით ნამდვილად ესე იყო ხა მე თქვენ ხო იყავით ეგა ყველა გამოდიოდა და თქვენს მიმართ არიშურებდა ქებადიდებას თითეული ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე ამ იმ ქვეყნების რომლებიც აქვეყნენ ჩამოყალიბდა აი ყველა ანა რო არ დაგვეჩაგოს ანა აი შენ როგორ ფიქრობ ეხლა აი ესენი აი რა ხან ესე იგი გაუვათ კიდე უარეს იზამენ ცოტას ესე იგი თუ რეაქტიურად მოიწენენ და კიდე მერე დაიწყებენ შეტევას თუ აი რას შენ როგორი ხელისუფლებას ხო იმიტომ რომ ფაქტია რომ შტურმზე გადავიდნენ ისინი გადავიდნენ ადვოკატთა კორპუსის განადგურებას მათი მიზანი არის დაჩმორებული დაშინებული ადვოკატთა კორპუსი რომ თითოეულმა ადვოკატმა იმის შიშით რომ ვაიმე ხვალ მე ტელეფონს ამართმევე ჩემს წარდგენილ მკითხებულებას ჩათვლიან რომ გაყალბებულია ვაიმე აღარ ჩავერთები შეიძლება ბემო საერთოდ უარი თქვა საკმუშაობაზეც კი აი ეს ესეთი რეალობა შექმნა დღევანდელმა ხელისუფლება ადვოკატთა კორპუსის წინა კიდევ ერთხელ მეორე უკვე ნელ-ნელა ჩვენ ვემსგავსებით იმ სააკაშვილის პერიოდს. უბრალოდ სააკაშვილის ხელისუფლება იყო ცოტა ესეთი ანუ ხისტი და ეს ჩანდა მისი ეს სიხისტე და ესენი პარულად აკეთებენ ამას ყველაფერს. აბსოლუტურად გეთანხმები ნიკოლოზ ამაში. მე მინდა ერთი ეპიზოდი გავიხსენო ზაზა ირმას ეხსოვნება 2006 წლის ციხის ბუნტი. დილით რომ მივედით სულ 30 ადვოკატი ვიყავით იქ ციხეში არ შეგუშვეს. და ზუსტად ნახევარ საათში მთელ ადვოკატთა კორპუსმა საქართველოს ტერიტორიაზე გამოვაცხადეთ შიმშილობა კი არა გაფიცვა. გაფიცვა. ზუსტად 1 საათი არისო გასული იუსტიციის მინისტრი ლამის მუხლებზე დაგვითგა რომ საქმეები გვივარდება, აღკვეთი გონისძიებები და ასე შემდეგ, მთელი ადვოკატთა კორპუსი გაიფიცა. 1 საათში მოგვარდა პრობლემა. რა თქმა უნდა, ჩვენ თუ ახლა გავჩერდებით, რა თქმა უნდა, ყველა ხელისუფლება მარტო ეს კი არა. ეს ისტორიულად არის მარტო ლენინსა აქ ნათქვა მე მაპატიეთ რუსულისთვის, адвокатов нужно держать в ежовых рукавицах. ეს ჩვენ ვართ ხელისუფლება, ცალკე ხელისუფლება. ნიკოლოზ, ვიღაცა შეიძლება გაეცინოს. ჩვენ ხელშია სამართლებრივი სისტემა, არა მოსამართლის წარმოიდგინე, არა პროკურორის და არა პოლიციელის. ჩვენ ხელშია. ბატონო ზაზა, მე თანხმებით ალბათ მაგაში. 100%. ჩვენ ხელშია, ჩვენ ვაკონტროლებთ, ჩვენ გარეშე ვერავინ ვერაფერს ვერ გააკეთებს. ჩვენ თუ დავიბრუნებთ და გავიხსენებთ, რომ ადვოკატები ვართ და ჩვენ ღირსებას დავიბრუნებთ და რაც მთავარია, დავივიწყებთ, ვინ ვისი მომხრე არის, ვინ ვისი არის და ასე შემდეგ და ყველა დღეს ერთად დავდგებით. ეს ხელისუფლება და ვერც ვერც ერთი ხელისუფლება ვერაფერს ვერ გვიზამს ჩვენ. ჩვენი ერთობით ჩვენ შევძლებთ გამარჯვებას. ძალიან ცუდი სიტყვა არის, როდესაც საკუთარ ხელისუფლებაზე იძახი, რომ მე იმაზე უნდა გავიმარჯვო, მაგრამ ეს მოსახლეობამაც უნდა მიხვდეს, რომ ჩვენ ვართ მათი მოსახლეობის მხარე, არა მოსამართლე და პროკურორი, რეალურად. აი ნახეთ, ამერიკის შეერთებულ შტატებში მოსამართლე განაჩენს რომ აცხადებს, აცხადებს ხალხის სახელით. ჩვენთან სახელმწიფო სახელით აცხადებს. აი აქაც უკვე მიკერძოვება არის. ანუ დაუკვირდით, მოსამართლე იქ მოქმედებს ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე. აქ სახელმწიფოს ინტერესებიდან. ესე იგი რა გამოდის, თუ მოქალაქეა ნებისმიერი მხარე ოპოზიციური არის და ამ ხელისუფლების მოწინააღმდეგე არის, გამოდის რომ სასამართლო მიკერძოებული არის თუ არა? არის სასამართლო სადაგაკ. არა, ნუ მე ვიძახი რეალურად. ამიტომ ნიკოლოზ მაპატიე მე არ მიყვარს ბევრად დაკავება. მე მინდა ერთი რამე ვთქვა. გავიხსენოთ ზაზა ხატიაშვილის ადვოკატთა კორპუსი. გავიხსენოთ როგორ ვიბრძოდით
დავივიწყოთ ყველა ერთმანეთის მიერ ანტიპათია, სიმპათია და წენა და ყველა ერთად გავაძლიეროთ ახლა ადვოკატთა კორპუსი და ერთად დავდგეთ. ერთად ვიბრძოლოთ. Რა ზომებიც არ უნდა იყოს, გულისხმობ კანონიერ ზომებს, რა თქმა უნდა, ი გაფიცვა იქნება თუ შიმშილობაც კი. აი ფეოდალის სასახლით არ ვავალთ 5000 ადვოკატი, მე მიხვდება ფინანსური პოლიციიდან გენერალურ პროკურორს რა უნდა მოატრიონ. კი, ზაზა, უბრალოდ ეს ხელისუფლებაც რო წავიდეს. ვინც მოვა, ისიც იგივე გაბედა. გამოვიდა. გახსოვს მე რომ ბრიუსელში ჩავაკავი აქცია, მოგესალმებით 21 საუკუნის ჰიტლერის სახელმწიფო და მეტყი და პირველ გვერდზე რომ დაიმეჩნა, აი ეგეთ რამეს რომ აუკეთებ ახლა მიუტებია. ზაზა, უბრალოდ რა ისიც რომ ერთს ვიტყვი და მორჩები. ნებისმიერი ხელისუფლება რომელიც მოვა, იყო სააკაშვილი, წავა ივანიშვილი, მოვა არ ვიცი ვინ მოვა და პეტრიაშვილი, მაგრამ ყველა დაგვიწყებს ჩვენ ბრძოლას ნიკოლოს. სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა, აი თითქოს ძალიან ესეთი დიდი დრო გვაქვს, მაგრამ ისე გაირბინა რომ აი უკმარისობის შეგზნება, მაგრამ ხშირად კიდე მოგიწევთ, იმიტომ რომ ეს ხელისუფლება ამის საფუძველს მოგცემ ჩვენს მე როგორც ვატყობ, იმიტომ რომ რეალურად ესე იგი ისინი დაადგნენ აი მართლაც იმ დიქტატორების გზას, რომ დაუწყეს ბრძოლა ადვოკატთა კორპუს და მე მინდა ამ ხელისუფლებას მიმართო. თქვენი აი ეს ოდიოზური შექმნილი რაღაც ჯგუფები და ხალბატონები თუ ვაჟბატონები გააჩერეთ, რომლებიდანაც დავალება გაქვთ, რომ თუ ადვოკატთა კორპუსის დისკრედიტაციისა თუ ვინმე არის არ იმსახურებს რაღაცა ნდობას ადვოკატთა ადვოკატისა, ეს ჩვეულებრივი მოვლენა შეგიძლიათ არ მიხვიდეთ იმ ადვოკატთან. დღეს ეხლა უამრავი ექიმია, მაგრამ ეხლა ადამიანი მიდის იმასთან, ვინც მოსწონს და არ შეიძლება ვიღა ეხლა ესეთი ტენდენციის ესე იგი შექმნა, რომ აი ის ვიღაცასთან მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩემთვის სულ ერთია ვინ არის რა პოლიტიკური მწამსის ადვოკატია. თითეული ადვოკატი, რომლის უფლებაც შეიძლება, ჩვენ დავდგებით მის გვერდით. ამას მნიშვნელობა არ აქვს, ვინც არ უნდა იყოს ეს, იმისტი თუ ამისტი. სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა, ჩვენი სტუმრები იყვნენ ზაზა ხატიაშვილი, დიდი მადლობა ბატონო ზაზა სტუმრობისათვის, ირმა ბრელიძე, დიდი მადლობა ქალბატონო ირმა და ქალბატონი ანა ჟღენტი. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყველაფერს მართლაც მოეფინება ნათელი და იმედი მაქვს, რომ ხელისუფლება ჭკუას ისწავლის. კარგად ზანდებოდეთ, შევხვდებით მომავალ პარასკევს ერთმანეთს.